საიდუმლო, რომელიც 30 წლის განმავლობაში იმალებოდა მხოლოდ ხუთმა ადამიანმა იცოდა ის სიმართლე, რომელიც შეეძლო დაენგრია ლიკა ქავჟარაძის ლეგენდა, ის ლეგენდა, რომელსაც მთელი საქართველო თაყვანს სცემდა. ეს იყვნენ ნათესავები, მეგობრები, სასაქონლო ბანკის თანამშრომლები და ის ადამიანები, რომლებსაც ლიკა საკუთარ სახლში უშვებდა, საკუთარ გულში უშვებდა. ისინი იცნობდნენ თითოეულ სიტყვას იმ კონვერტებიდან, სადაც შენახული იყო 10,000 მანეთი, თანხა, რომელსაც ლიკა ჩავჭავაძის გამზირზე, ვაკეში, ბინის შესაძენად აგროვებდა წლების განმავლობაში. მაგრამ ამ ხუთი ადამიანიდან ერთმა გადაწყვიტა დაერღვია მდუმარების შეთანხმება. რატომ? რადგან სიმართლე, რომელიც ძვირფას პარკეტზე დაიკარგა, უფრო მძიმეა, ვიდრე ის ოქროსფერი შუქი, რომელიც გრილ საღამოს ლიკას აივანზე ეცემოდა. როდესაც ათიან წლებში არქივები გაიხსნა, ერთმა ყოფილმა მეზობელმა, ქალმა, რომელიც ლიკას მეგობრად თვლიდა, უთხრა კამერას, მე ვიცოდი, რომ ის ბინა აღარ იყო მისი. ვიცოდი, ვინ ხელმოწერდა დოკუმენტებს ლიკას სახელით. მაგრამ შიშით ვიყავი სავსე, შიშით, რომ თუ ვიტყოდი, ჩემი ოჯახიც დაიკარგებოდა იმ სისტემაში, სადაც ერთი ხელმოწერა საკმარისი იყო ყველაფრის წასართმევად. ვინ იყვნენ ეს ხუთი ადამიანი? რატომ მოუხდათ მათ წლების განმავლობაში დუმილი? და რა იყო ის ფასი, რომელიც ქართული კინოს ლეგენდამ გადაიხადა იმისთვის, რომ თავისი ოცნების ბინაში ცხოვრებოდა, ბინაში, რომელიც, როგორც აღმოჩნდა, არასოდეს ყოფილა მისი. ის ფასი, რაც ლიკამ გადაიხადა, არ იყო მხოლოდ ფინანსური. ის იყო ღალატი, ღალატი მათგან, ვისაც ყველაზე მეტად ენდობოდა. ჩავჭავაძის გამზირი 1976 წელს. ლიკა ქავჟარაძე, უკვე აღიარებული მსახიობი რუსთაველის თეატრიდან, დგას ვაკე სუბნის სარემონტო ბინის ბალკონზე და უყურებს ქვემოთ მოსიარულე ხალხს. მის ხელში არის კონვერტი, რომელშიც 1000 მანეთია, პირველი 1000 იმ 10,000-დან, რაც სჭირდება კოოპერატივის წევრობისთვის. ამ კონვერტში ჩადებული არ არის მხოლოდ ფული. ეს არის უარი, უარი მთაწმინდის რესტორნებში სუფრებზე, უარი იმ ღიმილებზე, რომლებსაც ლიკა მეგობრების შეკრებებზე აჩუქებდა, უარი თვითონ სიცხოვრებაზე იმ ფორმით, როგორც მისი კოლეგები ცხოვრობდნენ. რუსთაველის თეატრში სახელფასო 120 მანეთი იყო. ეს იყო საშუალო შემოსავალი 1960-იან წლებში, ის თანხა, რომელზეც შეიძლებოდა საცხოვრებელი, საკვები და საბუნდოვანი მომავალი. მაგრამ ლიკას უნდოდა არა საბუნდოვანი, არამედ კონკრეტული მომავალი, ბინა ჩავჭავაძის გამზირზე, სადაც ყოველ საღამოს ქალაქის შუქები ჩამოიღვრებოდა და სადაც შეეძლო მის კედლებში შეეგრძნო, რომ მიაღწია რაიმეს, რომ მიაღწია იმას, რასაც მისი დედა ბაკურიანის მიღმა მოსახლე სოფლიდან ვერ მიაღწევდა. მაგრამ 120 მანეთი არ იყო საკმარისი. და აქ იწყება ის ნაწილი ლიკას ცხოვრებისა, რომელსაც საქართველოს პუბლიკა არ იცნობდა, ის ნაწილი, რომელსაც ის იმალავდა აბრეშუმის კაბის ქვეშ, როდესაც ფილმის გადაღებებზე გამოჩნდებოდა, ან როდესაც თეატრში პრემიერაზე დარბაზი მას უკრავდა. ლიკა იწყებს კერძო კონცერტებს, ის კონცერტები, რომლებსაც თეთრი არ ჰქონდათ, რომლებიც არა ისახებოდა სახელმწიფო აღრიცხვაში, მაგრამ რომლებიც იხდიდა 2000-დან 5000 მანეთამდე ერთ საღამოზე. ეს იყვნენ ცეხოვნების ქორწილები, იმ ადამიანების ქორწილები, ვინც სრკის ჩრდილში ქმნიდა პარალელურ ეკონომიკას, ვინც ყიდდა იმას, რაც სახელმწიფო მაღაზიებში არ იყო და ვისაც სჭირდებოდა გასართობი, რომელსაც მხოლოდ ლიკას ხმა და სილამაზე შეეძლო უზრუნველყოფა. 2000 მანეთი ერთ საღამოზე, როდესაც მასწავლებელი მთელი წელი აგროვებდა 180 და ფიქრობდა, რომ კარგად ცხოვრობდა. ლიკა ერთ ღამეში შოულობდა იმას, რაც სხვას 11 თვე სჭირდებოდა. ლიკა ერთ საღამოში აგროვებდა იმას, რაც მასწავლებელს 11 თვეში უნდა შეეგროვებინა. და ამას იმალავდა პარტიული კომიტეტისგან, იმალავდა კოლეგებისგან, იმალავდა თვით საკუთარი მშობლებისგან. მაგრამ ხომ ფული რაღაცას ღირს? ხომ ფულით ყიდულობ უსაფრთხოებას, სტატუსს, სიმშვიდეს? ლიკა ამას სწამდა იმ დღემდე, როდესაც 1991 წელს კარზე დააკაკუნეს იმ ადამიანებმა, ვისაც ის ოჯახად თვლიდა. აქ დგას ის კითხვა, რომელზეც ამ ამბის პასუხი უნდა გავცეთ, აქვს თუ არა ფულს მეხსიერება? იმახსოვრებს თუ არა 10,000 მანეთი იმას, ვინ მოიპოვა ის? და აძლევს თუ არა ის უფლებას, რომ ის ადამიანი, ვინც მას შეინახა, დარჩეს იმ კედლებში, რომლებზეც ოცნებობდა? 1979 წელი. ნატვრის ხე ფილმი, რომელმაც შექმნა ლიკა ქავჟარაძის ლეგენდა, იწყებს ჩვენებას საქართველოს კინოთეატრებში. ლიკა აღარ არის მხოლოდ თეატრის მსახიობი, ის არის კინოს სახე, ის სახე, რომელსაც თბილისის, ქუთაისის, ბათუმის ქუჩებში ხალხი ეხლა ამოიცნობს და რომელსაც ქართული კულტურის ნაწილად აღიქვამს. მაგრამ ლიკას სახლში, ჩავჭავაძის გამზირზე, ამ სახის უკან მალული არის სხვა რეალობა. ეს არის ის ბინა, რომელსაც ლიკა ახლახან დაასრულა იმით, რომ შეიძინა კოოპერატივის უფლება, გადაიხადა 10,000 მანეთი და ახლა აწყობს იმ ინტერიერს, რომელიც უნდა ემსგავსებოდა ევროპულ ელეგანტობას, რომელსაც სრგდ-ში ოფიციალურად აკრძალულად თვლიდნენ, მაგრამ რომელიც ყველა ელიტის წარმომადგენელი ფარულად ისურვებდა. პარკეტი, რომელიც ლიკამ თბილისის ხის ბაზრობიდან შეიძინა, არ იყო ჩვეულებრივი პარკეტი. ეს იყო მუქი, სქელი, დალესილი მასალა, რომელსაც სასახლეებში იყენებდნენ, ის ფუფუნება, რომელიც საბჭოთა რესპუბლიკაში მხოლოდ სპეკულანტების საშუალებით მიიღებოდა. ლიკამ გადაიხადა 1500 მანეთი მხოლოდ იატაკისთვის, იმ თანხით, რომლითაც შეიძლებოდა ორი კარგი ავტომობილის ნაწილის შეძენა. და ყოველი დილით, როდესაც ის ამ იატაკზე გაივლიდა, იგრძნო, რომ მიაღწია რაღაცას, რომ მიაღწია იმ სტატუსს, რომელსაც მხოლოდ პარტიის ხელმძღვანელობა, ან განსაკუთრებული პრივილეგიების მქონე მეცნიერები ფლობდნენ. მაგრამ ეს სტატუსი მოითხოვდა გარკვეულ პირობებს. პირველი პირობა იყო დუმილი იმის შესახებ, საიდან მოდიოდა ფული. ლიკა არ უთხრა რუსთაველის თეატრის დირექციას იმის შესახებ, რომ ის ატარებდა კერძო კონცერტებს ცეხოვნების ქორწილებზე. თუ ამის თქმა გაბედავდა, პარტიული კომიტეტი დაუწყებდა გამოძიებას იმის შესახებ, თუ როგორ ღებულობდა შეუღლებელ შემოსავალს ის ადამიანი, რომელიც თითქოს და საბჭოთა სისტემის თანამშრომელი იყო. და მაშინ ყველაფერი დაიკარგებოდა: როლები, რეპუტაცია, თავად ის ბინა, რომლისთვისაც იგი იბრძოდა. მეორე პირობა იყო მუდმივი მხარდაჭერა იმ ადამიანებისგან, ვინც ლიკას ეხმარებოდა ფულის გადარიცხვაში, დოკუმენტების შევსებაში, ბანკებთან ურთიერთობაში. ეს იყვნენ შორეული ნათესავები, ის ნათესავები, რომლებიც ლიკას ძლივს იცნობდა, მოხუცი ბიძა, რომელიც მუშაობდა სახელმწიფო ბანკში, მისი ცოლი, რომელსაც კავშირი ჰქონდა სამშენებლო კოოპერატივებთან, და ერთი ახალგაზრდა ბიჭი, ბიძის ძმის შვილი, რომელიც თითქოს და ლიკას დახმარებოდა ყველა ბიუროკრატიულ საკითხში. ლიკა მათ ენდობოდა. რატომ არ უნდა ენდო? ისინი იყვნენ ოჯახი და საქართველოში ოჯახი იყო ყოველივე. ოჯახის გარეშე შენ არაფერი ხარ, არც შენს უფლებებს დაიცავ, არც შენს ქონებას შეინახავ, არც შენს ბავშვებს დაიცავ. ლიკა ფიქრობდა, რომ ამ ადამიანების დახმარებით ის იცავს თავის მომავალს. მაგრამ არც ერთი მათგანი არ უთხრა მას სიმართლე. სიმართლე იმალებოდა იმ დოკუმენტებში, რომლებსაც ლიკა ხელს აწერდა მკითხაობის გარეშე, დოკუმენტებში, სადაც წერილობით ეთქმის, რომ კოოპერატივის უფლება გადადის არა პირდაპირ ლიკაზე, არამედ ოჯახის ტრასტზე, იმ ბიუროკრატიულ ხაფანგში, რომელსაც ლიკა საერთოდ არ ესმოდა, მაგრამ რომელსაც მისი დამხმარე ნათესავები აუხსნეს, როგორც უსაფრთხო გზა იმისთვის, რომ თავი აერიდებინა პარტიული კომიტეტის შეკითხვებისთვის. ეს მხოლოდ ქაღალდია, უთხრეს ლიკას. ეს არის ტექნიკური საკითხი. შენ რჩები მფლობელი, მაგრამ ოფიციალურად ბინა არის ოჯახის ტრასტის სახელზე, ასე უფრო უსაფრთხოა. ლიკა დაეთანხმა. რადგან რა სხვა შეეძლო? ის არ იყო იურისტი, არ იყო ეკონომისტი, არ იყო ბიუროკრატიის ექსპერტი. ის იყო მსახიობი, ადამიანი, რომელიც თავის ცხოვრებას უძღვნიდა ემოციის, ხმის, სცენური სახის შექმნას და არა იმ დოკუმენტების გაგებას, რომლებშიც ყოველი სიტყვა ორმაგი მნიშვნელობით იყო აღსავსე. და ისინი იყენებდნენ ამას, იყენებდნენ ლიკას ნდობას, მის დაქანცულობას, მის შიშს იმისა, რომ დაკარგავდა ყველაფერს, რისთვისაც იბრძოდა. 1978 წლის შემოდგომაზე ლიკა ქავჟარაძე საბოლოოდ შედის თავისი ბინაში, რომელიც ახლა სრულად გარემონტებულია, ავეჯით აღჭურვილია, ჩრდილებით შემკულია და სადაც ყოველი დეტალი, ლუსტრიდან დაწყებული, რომელიც თბილისის ბაზრიდან ნებისმიერი საშუალო ქართველისთვის ხელმიუწვდომელი იყო, ვიდეოჩამწერით დამთავრებული, რომელიც მხოლოდ უცხოეთიდან შემოჰქონდათ, ასახავს ლიკას წარმატების სიმბოლოს. მაგრამ ამ ბინაში ლიკა შემოდის არა როგორც მფლობელი, არამედ როგორც მომხმარებელი იმ სივრცისა, რომელიც იურიდიულად აღარ არის მისი, თუმცა ის ამას ჯერ არ იცის. და იმ წამში, როდესაც ის იატაკის ხის სუნს სუნთქავს და ფანჯრიდან ყურებს ქალაქის ცენტრს, რომელიც ამ ხედიდან იკაწრება, ის ფიქრობს, რომ საბოლოოდ დაიცვა თავისი მომავალი. რას არ იცის ლიკა იმ მომენტში? რას არ იცის ის ქალი, რომელმაც გაიღო თავისი სული ცეხოვნების ქორწილებზე სიმღერით, რომელმაც უარი თქვა მეგობრებთან სუფრაზე გასართობად, რომელმაც ყოველი მანეთი შეინახა იმ კონვერტში, რომელიც მის პარკეტის ქვეშ იდო დამალული. ის არ იცის, რომ ის ხელმოწერა, რომელიც მან იმ ტრასტის დოკუმენტზე დადო, იყო არა დაცვა, არამედ ხელშეკრულება, რომელიც მას შეეძლო დაეკარგა ყველაფერი. და რომ ეს ხუთი ადამიანი, რომლებმაც მას დაიცვეს, უკვე ელოდნენ იმ დღეს, როდესაც საქართველო ჩაებმებოდა ეკონომიკურ ქაოსში და როდესაც შესაძლებელი გახდებოდა, რომ ოფიციალური მფლობელობა ხელახლა გადაეწერათ, ამჯერად მხოლოდ საკუთარ სახელებზე, ლიკას გარეშე. ვის უნდა ელოდა ეს? ვინ იყო იმ შიდა წრის წევრი, რომელმაც ლიკას დააკარგვინა ყველაფერი? და რატომ მოხდა ეს გასაოცარი, სასტიკი, აღშფოთებელი ღალატი იმ ქალის მიმართ, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა იმის მიღწევას, რასაც ამ ქვეყანაში წარმატებას ეძახდნენ? დოკუმენტი, რომელიც არ უნდა არსებობულიყო, დადო თბილისის ნოტარიუსის უჯრის ბოლოში 1970 წლის ზამთარში და იქ დარჩა 30 წლის განმავლობაში, დარჩა იქ იმ დრომდე, როდესაც ერთმა ამბიციურმა ჟურნალისტმა დაიწყო გამოძიება ლიკა ქავჟარაძის ქონებრივი საქმეების შესახებ. ის დოკუმენტი იყო მაშინდელი სასაქონლო ბანკის შიდა მიმოწერა, სადაც წერილობით ფიქსირდება, რომ კოოპერატივის ოფიციალურ მფლობელად აღარ რიცხულა ლიკა ქავჟარაძე, არამედ მისი შორეული ბიძა, გიორგი ჩიქოვანი, ბანკის უფროსი ოპერატორი, რომელსაც ლიკა მხოლოდ ახალ წელს ხვდებოდა და რომელიც, ლიკას აზრით, უბრალოდ ეხმარებოდა ფინანსურ საქმეებს. როდესაც ეს დოკუმენტი სინათლეზე გამოვიდა 2010-იან წლებში, ჟურნალისტმა დაურეკა გიორგი ჩიქოვანის შვილს, უკვე მოხუც კაცს, რომელიც 1991 წელს გადავიდა საცხოვრებლად იმ ბინაში, რომელიც ლიკამ ააშენა. მამაჩემი მხოლოდ ეხმარებოდა, უპასუხა მან. ყველაფერი კანონიერი იყო. ლიკას თავად სურდა, რომ ოჯახი მფლობელობაში ყოფილიყო მითითებული, თორემ პარტიული კომიტეტი გამოძიებას დაიწყებდა მისი შემოსავლების წარმოშობის შესახებ. მაგრამ ის რაც კანონიერი იყო ქაღალდზე, არ იყო კანონიერი რეალურად, რადგან ლიკა არასოდეს იცოდა, რომ ამ დოკუმენტის ხელმოწერით ის კარგავდა უფლებას თავის ბინაზე. არასოდეს იცოდა, რომ როდესაც გიორგი ჩიქოვანი სთხოვდა მას ხელმოწერას იმ ტრასტის დოკუმენტზე, იმ ურთულეს ბიუროკრატიულ ფორმაზე, რომელშიც ყოველი სიტყვა დაწერილი იყო იურიდიული ენით, ის სინამდვილეში აძლევდა უფლებას, რომ ეს ბინა საბოლოოდ გადაეწერა იმ ადამიანებზე, ვინც ლიკას დამხმარე იყო. რატომ დუმდა ლიკა? რატომ არ ეკითხა იურისტს? რადგან იურისტი ლიკას არ ჰყავდა, რადგან საბჭოთა კავშირში იურისტის დაქირავება ნიშნავდა, რომ შენ ეჭვი გეპარება საკუთარი ნათესავების მიმართ, და ეს, თავის მხრივ ნიშნავდა, რომ ოჯახი სამუდამოდ შეგიშორდებოდა, და ოჯახის გარეშე შენ საერთოდ არაფერი იყავი. ვინ კიდევ იცოდა ამ დოკუმენტის შესახებ? ვინ იყო ის დანარჩენი ოთხი ადამიანი იმ ხუთიდან, ვისაც ლიკა ენდობოდა? მეორე იყო გიორგი ჩიქოვანის ცოლი, ნინო ჩიქოვანი, ქალი, რომელიც მუშაობდა სამშენებლო კოოპერატივში და რომელსაც უშუალო წვდომა ჰქონდა კოოპერატივების მფლობელობის ცვლილებებზე. მესამე იყო ნინოს უმცროსი ძმა, ვაჟა დათეშიძე, ადვოკატი, რომელიც ლიკას კონსულტანტად ემსახურებოდა, მაგრამ რომელიც სინამდვილეში წერდა იმ დოკუმენტებს, რომლებიც ლიკას სცდებოდა ხელმოწერით, ხოლო შინაარსით კი ამ ოჯახს აძლევდა ლეგალურ საფუძველს მფლობელობის შესახებ. მეოთხე იყო თვით ლიკას ბინის შემდეგ მეზობელი, თენგიზ აბაშიძე, რომელიც არა მხოლოდ იცნობდა იმ დოკუმენტების შინაარსს, არამედ დაესწრო იმ საღამოს, როდესაც გიორგი ჩიქოვანმა და ნინო ჩიქოვანმა ლიკას მოუმზადეს ხელმოწერის ცერემონიალი, სადაც ჩაის დალევასთან ერთად ლიკა უბრალოდ ხელს აწერდა რამდენიმე ტექნიკურ ქაღალდს. და მეხუთე იყო ერთი უფრო გაუგებარი, ბნელი ფიგურა, კაცი, რომლის სახელი დოკუმენტში არ არის, მაგრამ რომლის შესახებ ლიკას მეზობელმა მოგვიანებით თქვა, იყო ერთი კაცი, რომელიც ზოგჯერ მოვიდოდა, მუქი პალტოთი, სქელი ბრჭყალებით. ის არასოდეს რჩებოდა დიდხანს, მაგრამ როდესაც წავიდოდა, გიორგი და ნინო დიდხანს ჩურჩულებდნენ მის შემდეგ. რას ელოდა ეს მეხუთე ადამიანი? რა როლი ჰქონდა მას ამ აფერაში? და რატომ დასჭირდათ მათ ამდენი წლის დუმილი, რომელიც მხოლოდ მაშინ დაირღვა, როდესაც ლიკა უკვე მოხუცი იყო და როდესაც ეს ბინა, ეს ყველაფერი, რისთვისაც იგი იბრძოდა, უკვე გადაწერილი იყო სხვების სახელზე. 1971 წელი. თბილისის ცენტრალური საფოსტო განყოფილება, საიდანაც ლიკა აგზავნის ფულს რეგულარულ გზავნილებს საკუთარ დედისთვის, რომელიც ცხოვრობს ბაკურიანის მიღმა მდებარე სოფელში. ლიკას დედა, ტამარა ქავჟარაძე, არის იმ თაობის ქალი, რომელმაც სიცოცხლე გაატარა მიწის დამუშავებაში, კოლექტიურ ფერმებში მუშაობაში და იმ იმედით ცხოვრებაში, რომ მისი შვილი, მისი ლიკა რამეს მიაღწევდა უკეთესს. და ახლა, როდესაც ლიკა რეგულარულად აგზავნის 50, ხანდახან 60 მანეთს თვეში, ტამარა უყურებს ამ კონვერტს და ფიქრობს, ჩემი ქალი ცხოვრობს ისე, როგორც პარტიის წევრები. მაგრამ ტამარა ასევე შენიშნავს რაღაცას, რაც ლიკა ცდილობს დამალოს. ერთხელ, როდესაც ლიკა სტუმრობს დედას სოფელში, იშვიათი სტუმრობა, რადგან ლიკას არ უყვარს იმ სიღარიბის დანახვა, რომელშიც მისი დედა ცხოვრობს, ტამარა კითხულობს, ლიკა, შენ კარგად ხარ? შენ კარგად გამოიყურები ფილმებში, მაგრამ შენს თვალებში რაღაც შიში ჩანს. ლიკა უარს ამბობს, რომ რამე შიშის საფუძველი აქვს. დედა, ყველაფერი კარგად არის. მე მაქვს ბინა ჩავჭავაძის გამზირზე. ყველაფერი, რაც ოდესმე მინდოდა, მიღწეული მაქვს. მაგრამ ტამარა ქავ-ჟარაძე იცის თავისი ქალიშვილი, იცის, როდესაც ის იბრძვის რაიმესთან, რაც სიტყვებით არ გამოხატავს. რაც ტამარა არ იცის ისაა, რომ ლიკა ამ პერიოდში უკვე ცდილობს მოერიდოს გიორგი ჩიქოვანთან შეხვედრებს, მოერიდოს იმ ადამიანს, რომელიც ლიკას ამბობს, რომ ყველაფერი კარგად არის, მაგრამ რომელიც ასევე რეგულარულად ითხოვს, რომ ლიკამ ხელი მოაწეროს კიდევ რამდენიმე დოკუმენტს, დოკუმენტებს, რომელთა მიზანი ლიკას გაურკვეველია, მაგრამ რომლებზეც უარის თქმა ნიშნავს იმას, რომ ის უნდობლობას გამოხატავს იმ ადამიანების მიმართ, ვინც მას დაიცავს. და აქ იწყება ის ნაწილი ამბისა, რომელიც ყველაზე უფრო ტკივილურია, ის ნაწილი, სადაც ლიკა ცდილობს თავის მომავალს დაიცვას, მაგრამ ვერ ხედავს, რომ თავად აძლიერებს იმ ქსელს, რომელიც მას ალაპარაკებს. 1972 წელი. ერთხელ გრილ ნოემბრის საღამოზე ლიკა დგას თავის ბინაში, იმ ბინაში, რომელშიც ის ცხოვრობს უკვე 4 წელია და კარზე აკაკუნებს კაცი, რომელსაც ის არ იცნობს. ეს არის კაცი, რომელიც მოკლე და მკაცრი ხმით წარმოიდგენს საკუთარ თავს, როგორც ვლადიმერ გელაშვილი, სახელმწიფო ბანკის უფროსი ინსპექტორი. მე მაქვს რამდენიმე კითხვა თქვენთან დაკავშირებით, ქალბატონო ქავ-ჟარაძე, ამბობს ის, ამბობს ისე, რომ ყოველი სიტყვა ჟღერს არა როგორც თხოვნა, არამედ როგორც მოთხოვნა. ლიკა უშვებს მას შიგნით, არა იმიტომ, რომ სურს, არამედ იმიტომ, რომ უარის თქმა ნიშნავს, რომ ეჭვმიტანილი ხარ. და საბჭოთა კავშირში ეჭვმიტანილი ყოფნა ნიშნავს, რომ შენი ცხოვრება შეიძლება შეიცვალოს ერთ ღამეში. გელაშვილი სხედება ლიკას სამზარეულოს მაგიდასთან, მაგიდასთან, რომელზეც ჯერ კიდევ დევს საღამოს ჩაის ჭიქა, და იწყებს კითხვას: ქალბატონო ქავ-ჟარაძე, თქვენ იცით, რომ თქვენი ბინა რიცხული არ არის პირდაპირ თქვენს სახელზე? ლიკა მოულოდნელობით უყურებს მას. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, აგრძელებს გელაშვილი, რომ თქვენი ბინა რეგისტრირებულია კოოპერატივის ოჯახური ტრასტის სახელზე, კერძოდ, გიორგი ჩიქოვანის სახელზე, როგორც ოფიციალურ წარმომადგენელზე. თქვენ იცოდით ამის შესახებ? ლიკა იწყებს საუბარს იმაზე, რომ გიორგი ჩიქოვანი მისი ნათესავია, რომ ის უბრალოდ ეხმარებოდა ფინანსურ საკითხებში და რომ ყველაფერი კანონიერი იყო. მაგრამ გელაშვილი არ ჩერდება. ქალბატონო ქავ-ჟარაძე, თქვენ იცით, რომ გიორგი ჩიქოვანი ამ მომენტში იმყოფება გამოძიებაში სახელმწიფო ფულების არამიზნობრივად გამოყენების ბრალდებით? ლიკა ვერაფერს ამბობს, რადგან ამის შესახებ მას არაფერი უთქვამთ. არავინ, არც გიორგიმ, არც ნინომ, არც ვაჟამ, არავინ უთქვამს მას, რომ გიორგი ჩიქოვანი ეჭვმიტანილია ფინანსურ გადაცდომებში. თუ ეს გამოძიება დაადასტურებს, რომ გიორგი ჩიქოვანმა გამოიყენა სახელმწიფო რესურსები პირადი მიზნებისთვის, გრძელდება გელაშვილის სიტყვები, მაშინ ყველა იმ ქონების შესახებ, რომელიც მის სახელზეა რეგისტრირებული, მათ შორის თქვენი ბინა, დაიწყება ახალი გამოკვლევა იმის დასადგენად, თუ საიდან მოვიდა ფული ამ ბინის შესაძენად. ლიკა გრძნობს, როგორ იწყება მისი გულის სწრაფად ცემა, იწყება ისე, რომ თითქოს მთელი ოთახი უნდა გაიგოს ეს ხმა. მაგრამ ეს ფული ჩემი იყო, ამბობს ლიკა. ეს ფული მე გამოვიმუშავე ჩემი კონცერტებით, ჩემი როლებით. გელაშვილი ყურადღებით უსმენს და ამჩნევს, რომ ლიკა ამბობს კონცერტები. რომელი კონცერტები? კითხულობს ის. ის კონცერტები, რომლებსაც თქვენ ახსენებთ, იყო ოფიციალურად რეგისტრირებული. ლიკა ცდილობს იმის ახსნას, რომ ეს იყო კერძო კონცერტები, რომლებსაც არ ჰქონდათ სახელმწიფო რეგისტრაცია, მაგრამ რომლებიც იყო სრულიად ლეგალური. კერძო კონცერტები? ხელახლა იკითხება გელაშვილი. და ეს შემოსავალი იყო დეკლარირებული საგადასახადო სამსახურში? ლიკა ვერაფერს ამბობს. რადგან პასუხი უარყოფითია და ორივე ესმით ამის. გელაშვილი დგება. ქალბატონო ქავ-ჟარაძე, მე გირჩევთ, რომ დაუკავშირდეთ იურისტს და გააკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ დაადასტუროთ თქვენი შემოსავლის წყარო. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენს ბინას შეიძლება ჩაითვალოს საეჭვო ფინანსური ოპერაციების შედეგად შეძენილად. ის ტოვებს ლიკას, ტოვებს იმ ქალს, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება გაატარა იმის მიღწევაში, რაც ახლა, ერთი საუბრის შემდეგ რღვევა. ვინ იყო ვლადიმერ გელაშვილი? რატომ მოვიდა ის ლიკასთან სწორედ იმ მომენტში? და ვინ აცნობა მას იმ ინფორმაციას, რომ ლიკა ქავ-ჟარაძეს პრობლემა ჰქონდა თავის ბინასთან? ხომ არ იყო ეს სწორედ იმ მეხუთე ადამიანის, იმ ბნელი ფიგურის როლი, რომელსაც ლიკას მეზობელი ახსენებდა? ხომ არ იყო ეს სწორედ ის ხრიკი, რომლითაც გიორგი ჩიქოვანის ოჯახი აპირებდა ლიკას დაშინებას იმისთვის, რომ ლიკა საბოლოოდ თანხმდებოდა იმაზე, რაც უკვე მოხდა, რომ ბინა არ იყო მისი. გელაშვილის ვიზიტის შემდეგ ლიკა უკვე ვეღარ ძილობს იმ სივრცეში, რომელიც უნდა ყოფილიყო მისი თავშესაფარი, მაგრამ რომელიც ახლა მისთვის გრძნობს როგორც ციხე. ის უკავშირდება გიორგი ჩიქოვანს, უკავშირდება ტელეფონით და კითხულობს მას იმის შესახებ, რაც მოხდა. გიორგი ცდილობს დამშვიდებას. ლიკა, ეს არის ტექნიკური საკითხი. მგელაშვილი უბრალოდ ცდილობს შიშის გამოწვევას. ყველაფერი კარგად არის. ჩვენ გვაქვს ყველა დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ბინა შენია. მაგრამ ლიკა ახლა კითხულობს იმას, რასაც წინათ არ კითხულობდა. გიორგი, რატომ არ არის ბინა პირდაპირ ჩემს სახელზე? რატომ არის ის ტრასტზე? გიორგი კვლავ იმეორებს იმ სიტყვებს, რომელსაც ლიკა წლებია ესმოდა, ეს არის უსაფრთხოების გამო. ეს იყო ერთადერთი გზა იმისთვის, რომ თავიდან ავეცილებინეთ პარტიული კომიტეტის შეკითხვები შენი შემოსავლების შესახებ. მაგრამ ახლა ლიკა შენიშნავს რაღაცას, რაც წინათ არ შენიშნა. გიორგის ხმა არ ჟღერს დამშვიდებლად. ის ჟღერს დაცვითად, თითქოს თვითონ გიორგი ცდილობს რაღაცის დამალვას. ლიკა მიდის ადვოკატთან, იმ ადვოკატთან, რომელიც არ არის ვაჟა დათეშიძე, რადგან ლიკა უკვე ეჭვი შეიტანა იმ ოჯახის ყველა წევრის მიმართ. ის მიდის დამოუკიდებელ იურისტთან, ადამიანთან, რომელსაც არ აქვს კავშირი ჩიქოვანების ოჯახთან. და ეს იურისტი, თემურ ლომიძე, ადამიანი, რომელიც აწარმოებს კერძო პრაქტიკას და რომელსაც აქვს წვდომა საქალაქო ქონების რეგისტრის არქივებზე, ათვალიერებს დოკუმენტებს და ამბობს, ქალბატონო ქავ-ჟარაძე, თქვენ რა ხელი მოგიწერიათ? ლიკა უჩვენებს მას იმ დოკუმენტების ასლებს, რომლებიც მას გიორგი ჩიქოვანისგან მიუღია. თემურ ლომიძე კითხულობს მათ, კითხულობს ყურადღებით და დიდი ხნის შემდეგ ამბობს, ეს დოკუმენტები არ არის თქვენი ბინის მფლობელობის დამადასტურებელი. ეს დოკუმენტები ადასტურებს, რომ თქვენ გადასცით უფლება გიორგი ჩიქოვანს, რომ იყოს ბინის ოფიციალური მფლობელი. თქვენ ხართ აღნიშნული, როგორც რეზიდენტი მოსარგებლე, მაგრამ არა როგორც მფლობელი. ლიკა გრძნობს, როგორ იწყება ყველაფერი ირღვევა ისე, რომ თითქოს და მისი ცხოვრების საფუძველი წყდება ერთ წამში. მაშ ეს ნიშნავს, რომ ბინა მისია? კითხულობს ლიკა. თემურ ლომიძე კვნესით პასუხობს, ოფიციალურად, დიახ. მაგრამ თუ შეძლებთ დაასაბუთოთ, რომ ფული, რომლითაც შეიძინა ბინა, თქვენი იყო, მაშინ არის საფუძველი იმისთვის, რომ სასამართლოში გაასაჩივროთ ეს გადაწყვეტილება. დაასაბუთოთ. რა საფუძველი აქვს ლიკას იმისთვის, რომ დაასაბუთოს, რომ ფული მისი იყო? რომელი დოკუმენტი ადასტურებს იმას, რომ კერძო კონცერტებზე ლიკამ გამოიმუშავა 10,000 მანეთი, იმ კონცერტებზე, რომელთა შესახებ არავითარი ოფიციალური რეგისტრაცია არ არსებობს? რომელი მოწმე დაადასტურებს, რომ ლიკა რეალურად იყო ის, ვინც იხდიდა ყოველ კოპეიკას იმ ბინაში, რომელშიც ის ახლა ცხოვრობს, მაგრამ რომელიც აღარ არის მისი? ლიკა ბრუნდება სახლში, ბრუნდება იმ სივრცეში, სადაც ყოველი ნივთი, ლუსტრი, პარკეტი, ფანჯრიდან ხედი, ჰგავს უღალატო მეგობარს, რომელიც ახლა აღარ ეკუთვნის მას. ის ზის სამზარეულოს სკამზე, იმავე სკამზე, სადაც ვლადიმერ გელაშვილი სხედა და ცდილობს მოიფიქროს რაიმე გზა იმისთვის, რომ დაიბრუნოს ის, რაც დაკარგა. მაგრამ აქ ის, რაც ყველაზე უფრო საშინელია, აქ არის ის მომენტი, როდესაც ლიკა იწყებს შიშის გრძნობას არა მხოლოდ იმის მიმართ, რომ დაკარგავს ბინას, არამედ იმის მიმართ, რომ თუ ამას საჯაროდ გაასაჩივრებს, თავად გახდება ეჭვმიტანილი იმაში, რომ მან გამოიმუშავა შეუღლებელი შემოსავალი, რომ მან დაუმორჩილებლად იმოქმედა საბჭოთა სისტემის წესებს და რომ მან თავად შექმნა ეს პრობლემა, რომელიც ახლა მის მთელ ცხოვრებას ემუქრება. და აქ, ამ შიშის ბნელ უფსკრულში, ლიკა იღებს გადაწყვეტილებას, რომელიც მას ბევრი წლის განმავლობაში დაადევნებს, ის დუმს. დუმს იმის შესახებ, რომ ბინა აღარ არის მისი. დუმს იმის შესახებ, რომ მასზე მოატყუეს. დუმს იმიტომ, რომ სხვა რა შეუძლია. სისტემა, რომელიც მას დაუცავად ტოვებს, არის იგივე სისტემა, რომელსაც ის ელის დახმარებას, და ეს არის ის ტრაგედია, რომელიც ლიკა ქავ-ჟარაძის ცხოვრებას განსაზღვრავს მომდევნო 20 წლის განმავლობაში. ვინ იყო ეს მეხუთე ადამიანი, რომელმაც ორგანიზება გაუკეთა ამ ღალატს? ვინ იყო ვლადიმერ გელაშვილი და ვისთან ჰქონდა კავშირი? რატომ მოხდა ეს სწორედ იმ მომენტში, როდესაც ლიკა უკვე მოხუცდებოდა და როდესაც მისთვის უკვე ძალიან გვიანი იყო იმისთვის, რომ დაებრუნებინა ის, რაც დაკარგა? ადამიანი, რომელთანაც ლიკა ყოველდილას ერთად სვამდა ყავას, იყო სწორედ ის, ვინც ყველაზე ახლოს იდგა მის გულთან, და სწორედ ის იყო, ვინც ყველაზე ღრმად ჩაარტყა დანა. 1975 წელს, იმ დღეს, როდესაც ლიკა დაბრუნდა რუსთავის თეატრის რეპეტიციიდან და გააღო კარი, მის სამზარეულოში სხედა თამარ ჩიქოვანი, გიორგი ჩიქოვანის ასული, 30 წლიანი ქალი, რომელსაც ლიკა თავის ძმისშვილად თვლიდა. თამარი იყო ერთადერთი ახალგაზრდა ადამიანი, რომელთანაც ლიკა თავისუფლად საუბრობდა იმ შიშების შესახებ, რომლებიც აწამებდა, იმ ღამეების შესახებ, როდესაც ის იღვიძებდა და ფიქრობდა, რომ ბინა შეიძლება დაეკარგა, იმ გრძნობების შესახებ, რომლებიც მას უჩენდა თითოეული კარის კაკუნის ხმაზე. თამარი უსმენდა ყურადღებით და თანაგრძნობით ეხვევა ლიკას ხელს, ამბობდა: ლიკა, შენ არ უნდა შიშობდე. ჩვენ ოჯახი ვართ. ჩვენ ვიზრუნებთ შენზე. მაგრამ რაც ლიკამ არ იცოდა, რასაც მან მხოლოდ 2021 წელს შეიტყო, როდესაც ერთმა ჟურნალისტმა მოიპოვა სასამართლო არქივები, იყო ისა, რომ თამარ ჩიქოვანი, ის ქალი, რომელსაც ლიკა ყველაზე მეტად ენდობოდა, არა მხოლოდ იცნობდა ამ აფერის შესახებ, არამედ აქტიურად ამზადებდა იმ დოკუმენტებს, რომლებიც საბოლოოდ ლიკას ბინას გადასცემდა ჩიქოვანების ოჯახს სრულად. თამარი მუშაობდა თბილისის საკადასტრო სამმართველოში, მუშაობდა იმ განყოფილებაში, სადაც რეგისტრირდებოდა ყველა უძრავი ქონების ცვლილება და სწორედ მისი ხელმოწერა იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი ხელმოწერა იმ დოკუმენტებზე, რომლებიც ლიკას სახელს აშორებდა ბინის ოფიციალურ მფლობელობიდან. როდესაც ჟურნალისტმა ჰკითხა თამარს, რატომ მოიქცა ასე, თამარმა უპასუხა: ეს იყო მამაჩემის გადაწყვეტილება. მე მხოლოდ ვასრულებდი ოჯახის ინტერესს. ლიკა მოხუცდებოდა. ის არ იცოდა როგორ უნდა ემართა ქონება. ჩვენ ვაპირებდით მის დაცვას. მაგრამ დაცვა, რას ნიშნავდა ეს? რას ნიშნავდა ეს იმ ქალისთვის, რომელსაც ლიკა ყოველდღე ეხვეოდა, რომელსაც ლიკა უამბობდა ყველაზე პირად შიშებს, რომელსაც ლიკა უზიარებდა იმ ფიქრებს, რომლებსაც სხვებს არ უზიარებდა. რას ნიშნავდა ეს იმ დღეს, როდესაც თამარმა უთხრა ლიკას: ლიკა, შენ არ უნდა შიშობდე იმის, რომ დაკარგავ ბინას, ჩვენ კანონიერად ვაკეთებთ ყველაფერს, მაშინ, როდესაც ის სინამდვილეში უკვე ხელს აწერდა იმ ქაღალდებს, რომლებიც ლიკას ბინას ცვლიდა სხვების საკუთრებაში? რას ნიშნავდა ეს იმ საღამოს, როდესაც თამარი დარჩა ლიკასთან საძინებლად, რადგან ლიკა ძალიან ეშინოდა იმ სიზმრების, რომლებიც მას სდევდა, სიზმრები იმის შესახებ, რომ მისი ბინიდან მას გამოაძევებენ და ის რჩება ქუჩაში, დედის სოფლის ნგრეულ სახლში, იქ, საიდანაც გაიქცა? თამარი იყო ის ადამიანი, რომელმაც ლიკას უთხრა: შენ არასოდეს დარჩები მარტო. მაგრამ თამარი იყო ის ადამიანი, რომელმაც უზრუნველყო, რომ ლიკა სწორედ მარტო დარჩეს, მარტო და უქონლო, უფლებების გარეშე იმ ადგილზე, რომელსაც 30 წლის განმავლობაში საკუთარ სახლად თვლიდა. ხომ არ ცნობთ იმ გრძნობას, როდესაც ის ადამიანი, რომელსაც ყველაზე მეტად ენდობით, გიღალატებთ არა ერთხელ უბრალოდ, არამედ ყოველდღე, 10 წლის განმავლობაში, ყოველ იმ საუბარში, სადაც თქვენ ეძებთ დახმარებას, ხოლო ის ეძებს გზას, როგორ დაასრულოს ის, რაც დაიწყო? ხომ არ ცნობთ იმ გრძნობას, როდესაც გიგებთ, რომ ის ყავა, რომელსაც ერთად სვამდით, იყო არა მეგობრობის დრო, არამედ დაზვერვის დრო, როდესაც თქვენი ძმიშვილი ფიქრობდა, როგორ გამოიყენოს თქვენი შიში თავისი ოჯახის სასარგებლოდ. 1976 წელს ლიკას ჯანმრთელობა იწყებს გაუარესებას არა იმიტომ, რომ ის ავად არის, არამედ იმიტომ, რომ სტრესი და მუდმივი შფოთვა ლიკას ორგანიზმს ანადგურებს. ის იწყებს ძილის დაკარგვას, იწყებს იმ ღამეებს, როდესაც ის იღვიძებს 2 საათზე, 3 საათზე, 4 საათზე და ვერ ისევ იძინებს, რადგან გრძნობს, რომ რაღაც შეცდომა დაუშვა, რაღაც შეცდომა, რომელსაც ვერ იმახსოვრებს, მაგრამ რომელიც მთელ მის ცხოვრებას ემუქრება. ის იწყებს წონის კარგვას, იწყებს იმ დღეებს, როდესაც ის საერთოდ ვერ ჭამს, რადგან გულისრევა მას უწყვეტად აწვალებს. რუსთავის თეატრის კოლეგები აღნიშნავენ ცვლილებას, აღნიშნავენ, რომ ლიკა, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი ენერგიით, თავისი სიცოცხლით, ახლა გამოიყურება როგორც ჩრდილი, როგორც ადამიანი, რომელიც ყოველ ნაბიჯზე მძიმე ტვირთს ატარებს. მაგრამ არავინ არ იცის რეალური მიზეზი, რომელიც ლიკას აწვალებს, არის ის, რომ მან დაიწყო იმის გაგება, რომ თავად ის გახდა თავისი უბედურების არქიტექტორი, რომ თავად ის მისცა ხელმოწერა იმ დოკუმენტებს, რომლებმაც ის დააკარგვინა. და ეს გაგება არ არის მხოლოდ გონივრული, ეს არის ფიზიკური, ეს არის გრძნობა, რომელიც მთელ მის სხეულში მიედინება, როდესაც ის იღვიძებს ღამის შუაში და ხედავს ჩრდილს კედელზე და ფიქრობს, მე უნდა მეკითხა. რას ვაკეთებდი? ერთხელ 1978 წლის გაზაფხულზე, ლიკა მიდის ექიმთან, მიდის იმ ექიმთან, რომელიც რეგულარულად ამოწმებს რუსთავის თეატრის მსახიობებს და ექიმი აღნიშნავს, რომ ლიკას არტერიული წნევა დაბალია, რომ მის გულს აქვს არარეგულარული რიტმი და რომ მან უნდა დაისვენოს. თქვენ უნდა აიღოთ არდადეგები, ქალბატონო ქავჟარაძე, ამბობს ექიმი. თქვენი ორგანიზმი გიჩვენებთ, რომ რაღაც არ არის წესრიგში. მაგრამ ლიკა არ შეუძლია დასვენება, რადგან დასვენება ნიშნავს იმას, რომ მას დარჩება მარტო საკუთარ ფიქრებთან და ის ფიქრები ახლა სასტიკია, სასტიკი იმ გაგებით, რომ ყველაფერი, რისთვისაც იგი იბრძოდა, ახლა უკვე აღარ არის მისი და რომ ის ადამიანები, ვისაც ის ყველაზე მეტად ენდობოდა, იყვნენ სწორედ ის, ვინც მას ყველაფერი წაართვა. ექიმი ურჩევს ლიკას, რომ ესაუბროს ფსიქოლოგს, ესაუბროს იმ სპეციალისტს, რომელიც ეხმარება ადამიანებს სტრესულ სიტუაციებში. მაგრამ ფსიქოლოგთან მისვლა საბჭოთა კავშირში ნიშნავს იმას, რომ შენ აღიარებ, რომ სუსტი ხარ, აღიარებ, რომ ვერ უმკლავდები ცხოვრებას და ეს, თავის მხრივ, შეიძლება გახდეს ბარიერი კარიერაში. რადგან პარტიული კომიტეტი ყოველთვის ამოწმებს იმ ადამიანების ფსიქოლოგიურ ჩანაწერებს, რომლებიც სახელმწიფო თანამშრომლები არიან. ლიკა უარს ამბობს ფსიქოლოგზე, უარს ამბობს და ცდილობს თავად გაუმკლავდეს იმ სიმძიმეს, რომელიც მის მხრებზე დგას. მაგრამ როგორ შეიძლება ადამიანმა თავად გაუმკლავდეს იმ გრძნობას, რომელიც მთელ მის არსებას ანადგურებს, იმ გრძნობას, რომ ყველაფერი, რისთვისაც იბრძოდა, ყველაფერი, რასაც აგროვებდა, ყველაფერი, რისთვისაც იგი თავისი მთელი სიცოცხლე მიუძღვნა, ახლა ეკუთვნის იმ ადამიანებს, რომლებმაც მას ღალატი გასწიეს. 1979 წელს, ორი წლის შემდეგ იმ დღისა, როდესაც ვლადიმერ გელაშვილმა ლიკას პირველად აცნობა, რომ მის ბინას პრობლემა ჰქონდა, ლიკა იღებს ბოლო უიმედო გადაწყვეტილებას, ის მიდის გიორგი ჩიქოვანთან და პირდაპირ, პირისპირ, უსვამს კითხვას: გიორგი, რატომ არის ჩემი ბინა შენს სახელზე? ეს არის საღამო, გრილი სექტემბრის საღამო და ისინი ორნი სხედან გიორგის სახლში, იმ სახლში, რომელიც თვითონ გიორგიმა ააშენა თბილისის მახლობლად და რომელიც აჩვენებს, რომ გიორგის ოჯახი არ არის უბრალოდ საშუალო საბჭოთა ოჯახი, ეს არის ოჯახი, რომელსაც აქვს კავშირები, აქვს რესურსები, აქვს გავლენა. გიორგი ჩიქოვანი, ახლა უკვე 50წლიანი კაცი, თმიანი, სქელი ბრჭყალებიანი, უყურებს ლიკას და ამბობს: ლიკა, ჩვენ უკვე განვიხილეთ ეს. ბინა შენია. დოკუმენტებში ჩემი სახელი მხოლოდ იმიტომ არის, რომ ეს იყო ერთადერთი გზა, როგორ თავიდან ავეცილებინეთ პარტიული კომიტეტის პრობლემები. მაგრამ ლიკა ახლა კითხულობს არა იმას, რასაც გიორგი ამბობს, არამედ იმას, როგორ ამბობს, ამბობს ისე, რომ თითოეული სიტყვა არის პროგრამული, არის წინასწარმომზადებული, არის ის პასუხი, რომელიც გიორგიმ ბევრჯერ გაიმეორა თავისი ოჯახის წევრებთან. გიორგი, ამბობს ლიკა, მე ვნახე ერთი იურისტი. მან მითხრა, რომ დოკუმენტები, რომლებსაც მე ხელი მოვაწერე, გადასცემს შენ უფლებას, რომ გახდე მფლობელი. არა დროებითი, არა ტექნიკური, არამედ სრული მფლობელი. გიორგის სახე იცვლება, იცვლება არა დრამატულად, არამედ ნელა, თანდათანობით, როგორც ადამიანის სახე იცვლება, როდესაც ის გრძნობს, რომ მისი საიდუმლო აღმოჩნდა. ვინ იყო ეს იურისტი? კითხულობს გიორგი. რატომ წახვედი იურისტთან ჩემთან საუბრის გარეშე? ლიკა გრძნობს, რომ გიორგის ხმაში რაღაც ახალი ჩნდება, რაღაც, რაც მანამდე არ იყო, რაღაც, რაც არ არის მეგობრული, არ არის ოჯახური, არ არის დამხმარე. ეს არის გაფრთხილება, გაფრთხილება იმისა, რომ ლიკამ გადააბიჯა ის ზღვარი, რომელიც მანამდე არ უნდა გადაებიჯა. მე უბრალოდ მინდოდა გამეგო, ამბობს ლიკა. მინდოდა გამეგო, რას ნიშნავს ის დოკუმენტები, რომლებსაც მე ხელი მოვაწერე. გიორგი ჩიქოვანი დგება ნელა და მიდის ფანჯრისკენ, უყურებს ქვემოთ, სადაც მისი ბაღია, სადაც მისი ორი შვილი თამაშობს, და ამბობს: ლიკა, შენ იცი რა არის პრობლემა შენთან? შენ ყოველთვის იყავი ძალიან ნდობით აღსავსე. ძალიან ღია. ძალიან მზად, რომ ყველას დაენდო. და ეს არის შენი უზარმაზარი სისუსტე, რადგან ამ ქვეყანაში, ამ სისტემაში, ნდობა არის ის, რაც შენ კლავს. ლიკა გრძნობს, როგორ იღებს მთელი მისი სხეული დინებას, დინებას, რომელიც არის ერთდროულად შიში და რისხვა, ერთდროულად უიმედობა და გაგება. მაშ ეს იყო მთელი აზრი? კითხულობს ლიკა. მთელი ეს დახმარება, მთელი ეს ოჯახური მხარდაჭერა, მთელი ეს ჩვენ გიცავთ შენ, ყველაფერი ეს იყო იმისთვის, რომ წამართვა ბინა. გიორგი ბრუნდება და უყურებს ლიკას პირდაპირ თვალებში და ამბობს: ლიკა, არავინ არ გართმევს ბინას. შენ კვლავ ცხოვრობ იქ. შენ კვლავ იყენებ იმ სივრცეს. მაგრამ ოფიციალურად, დიახ, ბინა ჩვენია. რადგან ჩვენ ვართ ის ოჯახი, რომელმაც შენ დაგიცვა იმ დროს, როდესაც შენ ვერ იცავდი საკუთარ თავს. და ახლა, თუ შენ გინდა ამის გაცხადება საჯაროდ, თუ შენ გინდა სასამართლოში წასვლა, მაშინ შენ უნდა იცოდე, ჩვენ გვაქვს ყველა დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ეს ბინა კანონიერად არის ჩვენს მფლობელობაში. და შენ არ გაქვს არაფერი. შენ არ გაქვს არც ერთი ქვითარი იმის შესახებ, რომ შენ გადაიხადე ფული ამ ბინისთვის იმ კონცერტებიდან, რომლებზეც შენ საუბრობ. რადგან ის კონცერტები, ის კერძო კონცერტები, არასოდეს არსებობდა ოფიციალურად. და თუ შენ ახლა ამბობ, რომ ისინი არსებობდნენ, მაშინ შენ აღიარებ, რომ შენ იყავი სპეკულანტი, და სპეკულანტობა საბჭოთა კავშირში არის სისხლის სამართლებრივი დანაშაული. ეს არის ის მომენტი, როდესაც ლიკა გრძნობს, რომ ყველაფერი, რასაც ის მიიჩნევდა თავის სიმძლავრედ, მისი შრომა, მისი ნიჭი, მისი გულმოდგინება, ახლა არის სწორედ ის, რაც მას ანადგურებს. რადგან იმ ფულმა, რომელიც მან გამოიმუშავა, არ ჰქონდა თეთრი, არ ჰქონდა ოფიციალური დოკუმენტაცია და ეს ნიშნავს, რომ ლიკა არ შეუძლია დაამტკიცოს თავისი უფლება იმაზე, რისთვისაც მან მთელი სიცოცხლე მიუძღვნა. გიორგი ჩიქოვანი კვლავ უახლოვდება ლიკას, უახლოვდება და ხელს უდებს მის მხარზე, ხელს უდებს ისე, როგორც ოჯახის წევრი უდებს ხელს, როდესაც ცდილობს დამშვიდებას. ლიკა, ამბობს ის, შენ ჩემთვის როგორც და იყო და როგორც ოჯახის წევრი. და მე არასოდეს არ მინდა, რომ შენ იტანჯო. მაგრამ შენ უნდა გაიგო, ამ ქვეყანაში, ამ სისტემაში, გადარჩენა ნიშნავს იმას, რომ შენ იყო ძლიერი. და შენ ყოველთვის იყავი ძალიან რბილი. ძალიან კეთილი. ძალიან მზად, რომ ყველას დაენდო. და ეს არის ის, რაც შენ დაგაკარგვინა ყველაფერი. ლიკა ტოვებს გიორგის სახლს, ტოვებს ისე, რომ ვეღარც ერთი სიტყვის თქმა შეუძლია, რადგან მისი ყელი შეკრულია იმ გრძნობით, რომელიც არის ერთდროულად ტირილი და ყვირილი, ერთდროულად უიმედობა და რისხვა. ის ბრუნდება თავის ბინაში, იმ ბინაში, რომელიც ახლა აღარ არის მისი და ზის იმ სამზარეულოს მაგიდასთან, სადაც თამარ ჩიქოვანი მის გვერდით ზის და ფიქრობს, როგორ მოვედი აქამდე? როგორ დავუშვი, რომ ჩემი ცხოვრება გახდეს ეს? რას იგრძნობთ იმ დღეს, როდესაც შეიტყობთ, რომ თქვენი ყველაზე ახლო ადამიანი, რომელსაც თქვენ ყოველდილას ეხვეოდით, არის სწორედ ის, ვინც გლოვთ თქვენს დამარცხებას? რას იგრძნობთ იმ მომენტში, როდესაც აღმოაჩენთ, რომ თქვენი ოჯახი, ის ოჯახი, რომელსაც თქვენ ენდობოდით, სინამდვილეში იყო ორგანიზებული ჯგუფი, რომელიც გეგმავდა თქვენი ქონების გადაცემას საკუთარ თავზე? 1991 წელს, 42 წლის შემდეგ გიორგი ჩიქოვანთან იმ საუბრის შემდეგ საბჭოთა კავშირი იშლება და საქართველო ხდება დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეს არის დრო, როდესაც ყველაფერი იცვლება ისე სწრაფად, რომ ადამიანები ვერ ასწრებენ გააცნობიერონ რა ხდება. ბანკები ინგრევა ისე, რომ ის ადამიანები, ვინც მთელი სიცოცხლე აგროვებდნენ თანხას სასაქონლო ბანკში, რჩებიან ერთ ღამეში უქონლობაში. ფული კარგავს ღირებულებას, კარგავს ისე, რომ ის, რაც წინა დღეს იყო საკმარისი თვის სარჩოსთვის, ახლა საკმარისი არ არის პურის შესაძენად. სისტემა, რომელიც ლიკას ჰპირდებოდა უსაფრთხოებას, ახლა აღარ არსებობს და ლიკა რჩება მარტო, რჩება იმ ბინაში, რომელიც ოფიციალურად აღარ არის მისი, მაგრამ სადაც მას ჯერ კიდევ ცხოვრება შეუძლია, ცხოვრება, რადგან გიორგი ჩიქოვანს ჯერ კიდევ არ უნდა მისი გაძევება, რადგან ეს შეიძლება გახდეს საჯარო სკანდალი. მაგრამ 1991 წლის ზაფხულს, ლიკას უკვე 70 წლისა, რაღაც ხდება, რაღაც, რაც საბოლოოდ ასრულებს იმ გეგმას, რომელსაც ჩიქოვანების ოჯახი ათწლეულების განმავლობაში ამზადებდა. ლიკა იღებს წერილს, იღებს ოფიციალურ წერილს თბილისის მუნიციპალიტეტისგან, სადაც ეწერება, რომ ბინა, რომელშიც ის ცხოვრობს, უნდა გადაეწეროს ახალ რეესტრში, უნდა გადაეწეროს იმ სისტემაში, რომელიც ახლა ცხოვრობს დამოუკიდებელ საქართველოში. და იმისთვის, რომ ეს გადაწერა მოხდეს, ლიკამ უნდა წარადგინოს დოკუმენტები იმის შესახებ, რომ ის არის მფლობელი. მაგრამ ის დოკუმენტები, რომლებიც ლიკას აქვს, ამბობს, რომ მფლობელი არ არის ლიკა, არამედ გიორგი ჩიქოვანი, და აქედან გამომდინარე, ბინა უნდა გადაეწეროს გიორგი ჩიქოვანის სახელზე ახალ რეესტრში. ეს არის ის მომენტი, როდესაც ლიკა იღებს უკანასკნელ გადაწყვეტილებას, უკანასკნელ, უიმედო გადაწყვეტილებას, ის მიდის ადვოკატთან, ახლა უკვე დამოუკიდებელი საქართველოს ადვოკატთან და ცდილობს გაასაჩივროს ეს გადაწყვეტილება. ის ცდილობს დაამტკიცოს, რომ ბინა მისია, რომ ფული, რომლითაც ეს ბინა შეიძინა, იყო მისი ფული და რომ გიორგი ჩიქოვანმა უბრალოდ გამოიყენა მისი ნდობა იმისთვის, რომ ქონება საკუთარ სახელზე გადაეწერა. მაგრამ ადვოკატი, ახალგაზრდა კაცი, რომელიც უკვე ცხოვრობს ახალ რეალობაში, სადაც კანონები ყოველდღე იცვლება, უყურებს ლიკას და ამბობს: ქალბატონო ქავჟარაძე, თქვენი პრობლემა არის ის, რომ თქვენ არ გაქვთ არც ერთი დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს თქვენს შემოსავალს იმ პერიოდში, როდესაც ბინა იყიდა. თქვენ ამბობთ, რომ გქონდათ კერძო კონცერტები, მაგრამ როგორ შეგიძლიათ ამის დამტკიცება? თქვენ ამბობთ, რომ გადაიხადეთ 10,000 მანეთი, მაგრამ საიდან მოვიდა ეს ფული? თქვენ ამბობთ, რომ გიორგი ჩიქოვანმა მოგატყუათ, მაგრამ დოკუმენტები, რომლებსაც თქვენ ხელი მოაწერეთ, ამბობს, რომ თქვენ თანახმა იყავით იმაზე, რომ ბინა ოჯახის ტრასტის სახელზე ყოფილიყო. ლიკა ცდილობს ახსნას, რომ მას არ ესმოდა იმ დოკუმენტების შინაარსი, რომ მას არავინ აუხსნა რეალური მნიშვნელობა, რომ მას ღალატი გაუწიეს. მაგრამ ადვოკატი ამბობს: ქალბატონო ქავჟარაძე, სამწუხაროდ კანონი არ იცავს იმას, ვინც არ იცოდა. კანონი იცავს იმას, ვისაც აქვს დოკუმენტები. და დოკუმენტები ამბობს, რომ ბინა არ არის თქვენი. ლიკა ტოვებს ადვოკატის ოფისს, ტოვებს ისე, რომ ახლა უკვე იცის, რომ ბრძოლა დასრულდა, რომ ის ბრძოლა, რომელიც მან ათწლეულების განმავლობაში აწარმოა საკუთარი უფლებების დასაცავად, საბოლოოდ წააგო. ის ბრუნდება თავის ბინაში, რომელიც ახლა უკვე ოფიციალურად გადაწერილია გიორგი ჩიქოვანის სახელზე და ზის იმ სამზარეულოს მაგიდასთან, სადაც ოდესღაც თამარ ჩიქოვანს ეხვეოდა და ფიქრობს, აქ დამთავრდა ჩემი ცხოვრება. აქ დამთავრდა ყველაფერი, რისთვისაც მე ვიბრძოდი. მაგრამ რაც ლიკა არ იცის იმ მომენტში არის ის, რომ მისი ამბავი არ დამთავრდა, რომ მისი ამბავი გაგრძელდება კიდევ 30 წლის შემდეგ, როდესაც ერთი ჟურნალისტი აღმოაჩენს იმ დოკუმენტებს, რომლებიც ამტკიცებს ლიკას სიმართლეს, ამტკიცებს, რომ ლიკა ქავჟარაძე იყო მსხვერპლი ორგანიზებული აფერის და რომ ის ოჯახი, რომელსაც ლიკა ენდობოდა, სინამდვილეში იყო იმ სისტემის ნაწილი, რომელიც ათწლეულების განმავლობაში იყენებდა ადამიანების ნდობას მათი ქონების მოსაპოვებლად. და სწორედ ამიტომ არის ლიკა ქავჟარაძის ამბავი ტრაგიკული, რადგან ის არ არის მხოლოდ ერთი ქალის ამბავი, რომელმაც დაკარგა თავისი ბინა, ეს არის ამბავი თაობის შესახებ, რომელმაც დაკარგა თავისი უფლებები იმ სისტემაში, რომელიც მათ ჰპირდებოდა დაცვას, მაგრამ რომელიც სინამდვილეში მათ ტოვებდა უმწეოდ და უსაფუძვლოდ, ტოვებდა იქ, სადაც ნდობა იყო არა ძალა, არამედ სისუსტე, და სადაც ოჯახი იყო არა თავშესაფარი, არამედ ხაფანგი. რამდენი ადამიანი კარგავს საკუთარ სახლს არა იმიტომ, რომ არ იმუშავა, არამედ იმიტომ, რომ ენდო იმათ, ვინც არ უნდა ენდო? დოკუმენტი, რომელიც არ უნდა არსებობულიყო, დოკუმენტი, რომელსაც თითქმის 40 წლის განმავლობაში ეძებდნენ იურისტები, ჟურნალისტები, თვითონ ლიკას მეგობრები, დევდა თბილისის მუნიციპალური არქივის ერთ-ერთ შენობის სარდაფში, ქაღალდის ყუთში, რომელზეც წერია 1972 წლის კოოპერატივების რეგისტრაცია, ვაკე. ამ დოკუმენტს ჰქონდა წითელი ბეჭედი, რომელიც საბჭოთა კავშირში ნიშნავდა, რომ ეს იყო სახელმწიფო საიდუმლოების რანგში მოხვედრილი ინფორმაცია და რომელიც 2011 წელს, როდესაც ახალგაზრდა ჟურნალისტმა მიიღო წვდომა ამ არქივებზე, მისთვის გახსნა სიმართლე, რომელიც ათწლეულების განმავლობაში იმალებოდა, გახსნა იმ სიმართლე, რომელმაც ლიკა ქავჟარაძის ამბავი საქართველოს სასამართლოებში კვლავ დააბრუნა. ამ დოკუმენტში, რომელსაც ხელს აწერდა თბილისის სახალხო კომიტეტის თავმჯდომარე, სახელმწიფო ბანკის უფროსი და კოოპერატივების განყოფილების ხელმძღვანელი, ეწერა, რომ ლიკა ქავჟარაძეს არ ჰქონდა უფლება მიეღო კოოპერატივის წევრობა პირდაპირ საკუთარ სახელზე, რადგან არაგანცხადებული შემოსავლის წყაროები იყო საეჭვო და რომ კოოპერატივის ოჯახურ რეჟიმში რეგისტრაცია იყო ერთადერთი გზა კანონიერად შეძენილი ქონების დაცვისთვის. მაგრამ ამ დოკუმენტში არსებობდა ერთი ხაზი, რომელიც იყო დაწერილი ხელით, არა ბეჭდური მანქანით და რომელიც ამბობდა, ლიკა ქავჟარაძეს აცნობეს, რომ ოფიციალური მფლობელობა იქნება გადაცემული მის ნათესავზე, გიორგი ჩიქოვანზე, რის შემდეგაც ლიკა ქავჟარაძე რჩება მოსარგებლედ, მაგრამ არა მფლობელად. ამ ხელნაწერ ხაზს ხელს აწერდა ერთი ადამიანი, რომლის სახელი იყო ვლადიმერ გელაშვილი და რომლის თანამდებობა იყო კოორდინატორი სპეციალური საქმეებისთვის, თანამდებობა, რომელიც საბჭოთა კავშირში ნიშნავდა, რომ ეს ადამიანი არ იყო უბრალოდ ბიუროკრატი, არამედ იყო ის, ვინც ორგანიზებას უწევდა იმ ოპერაციებს, რომლებსაც სახელმწიფო არ აღიარებდა საჯაროდ, მაგრამ რომლებსაც იყენებდა პირადი მიზნებისთვის, იმ ოპერაციებს, რომლებიც საშუალებას აძლევდა პარტიულ ელიტას და მათთან დაკავშირებულ ოჯახებს მოეპოვებინათ ქონება იმ ადამიანებისგან, ვინც არ იცნობდა სისტემის რეალურ ენას. ვინ იყო ეს ვლადიმერ გელაშვილი, ის კაცი, რომელმაც 1972 წელს ეწვია ლიკას და რომელმაც მას უთხრა, რომ პრობლემა იყო მის ბინასთან. ის იყო არა უბრალოდ ინსპექტორი, ის იყო ის ხუთი ადამიანის ჯგუფის რეალური კოორდინატორი, ის ადამიანი, რომელიც დგას იმ ბნელ ჩრდილში, რომელსაც ლიკას მეზობელი ახსენებდა, ის კაცი მუქი პალტოთი, რომელიც მოდიოდა ჩიქოვანების სახლში და რომლის შემდეგ გიორგი და ნინო დიდხანს ჩურჩულებდნენ. გელაშვილი იყო ის ადამიანი, რომელსაც გიორგი ჩიქოვანი ეწოდებოდა პარტნიორი იმ ბიზნესში, რომელიც არ იყო ოფიციალური, მაგრამ რომელიც იყო უაღრესად მომგებიანი, ქონების გადაცემა იმ ადამიანებიდან, ვინც ვერ იცავდა საკუთარ თავს, იმ ადამიანებზე, ვინც იცნობდა სისტემის ბრალდებს და ვინც საკმარისი იყო სისტემის შიგნით იმისთვის, რომ გამოეყენებინათ კანონი საკუთარი სარგებლობისთვის. და როდესაც ჟურნალისტმა იპოვა ეს დოკუმენტი და დაუკავშირდა ვლადიმერ გელაშვილს, მაშინვე უკვე 90 წლიანი, მუხუც კაცი, რომელიც ცხოვრობდა თბილისის გარეუბანში, გელაშვილმა უარი თქვა კომენტარზე და თქვა მხოლოდ ერთი წინადადება: ყველაფერი, რაც მე გავაკეთე, იყო კანონიერი იმ დროის კანონების მიხედვით. კანონიერი, ეს სიტყვა, რომელიც იმალავს ათასობით ქალის, ათასობით ოჯახის ტრაგედიას, იმ ოჯახების ტრაგედიას, რომლებმაც დაკარგეს ყველაფერი არა იმიტომ, რომ დაარღვიეს კანონი, არამედ იმიტომ, რომ არ იცოდნენ, როგორ უნდა წაეკითხათ ის კანონი, რომელიც დაწერილი იყო ისე, რომ მხოლოდ ელიტამ გაეგო მისი რეალური შინაარსი. 1984 წელი, სამი წლის შემდეგ იმ დღისა, როდესაც ლიკა საბოლოოდ გაიგო, რომ მისი ბინა უკვე არ იყო მისი, ლიკა ცხოვრობს იმავე ბინაში, მაგრამ ახლა უკვე არა როგორც მფლობელი, არამედ როგორც მოსარგებლე, იმ სტატუსით,. რომელიც მას აძლევს უფლებას დარჩეს იქ, მაგრამ რომელიც არ აძლევს მას არავითარ უფლებას იმისთვის, რომ გადასწყვიტოს რამე ამ ბინის შესახებ, არ აძლევს უფლებას იმისთვის, რომ გაყიდოს, არ აძლევს უფლებას იმისთვის, რომ დატოვოს სხვას, არ აძლევს უფლებას იმისთვის, რომ თუნდაც შეცვალოს. რაიმე მის ინტერიერში გიორგი ჩიქოვანის თანხმობის გარეშე. ლიკა ახლა 73 წლისაა, 73 წლისა და მოხუცებულ ქალს ჰგავს, რომელმაც გაატარა თავისი სიცოცხლე იმის მიღწევაში, რაც ბოლოს ვერც მიაღწია, მიაღწია მხოლოდ იმისთვის, რომ გაეგო, რომ ყველაფერი, რისთვისაც იბრძოდა, იყო ილუზია. მისი ჯანმრთელობა აღარ არის კარგი, აღარ არის კარგი იმ გაგებით, როგორც იყო 30 წლის წინ, როდესაც ის ფრენდა სცენაზე და რუსთაველის თეატრის დარბაზი მას უკრავდა. ახლა მას учირს სიარული იმ გრძელი დერეფნებით, რომლებიც მიყავს მის ბინამდე და ყოველ ჯერზე, როდესაც ის აყენებს ფეხს იმ იატაკზე, იმ პარკეტზე, რომლისთვისაც მან გადაიხადა 1500 მანეთი, ის იხსენებს, როგორ ოცნებობდა იმაზე, რომ ამ იატაკზე გაიარებდა როგორც სახლის მფლობელი, და არა როგორც მოსარგებლე. მაგრამ რაც ყველაზე ტკივილურია, რაც ყველაზე ღრმად აწვალებს ლიკას, არის ის, რომ გიორგი ჩიქოვანი და მისი ოჯახი კვლავ ურთიერთობს მასთან, კვლავ ურთიერთობს ისე, თითქოს და არაფერი არ მომხდარა, თითქოს და ისინი კვლავ არიან ის მსახურ ოჯახი, რომელიც ეხმარება ლიკას. თამარ ჩიქოვანი კვლავ მოდის მის სახლში, მოდის ყოველ კვირას და ჰკითხავს: ლიკა, როგორ ხარ? გჭირდება რამე? და ლიკა, რომელსაც აღარ აქვს ძალა იმისთვის, რომ ებრძოლოს, უბრალოდ ამბობს: არა, თამარ, მე ვარ კარგად. მაგრამ როდესაც თამარი მიდის ლიკას ის თავის სამზარეულოს სკამზე და ცდილობს არ იტიროს, ცდილობს არ იტიროს, იმიტომ რომ თუ იტირებს, მაშინ აღიარებს, რომ დამარცხდა, აღიარებს, რომ ის ყველაფერი, რისთვისაც იბრძოდა, დაიკარგა. და აქ არის ის კითხვა, რომელსაც ლიკა თავის თავს უსვამს ყოველ ღამეს, როდესაც ის იღვიძებს 2 საათის ძილის შემდეგ და ვერ ისევ იძინებს: რატომ? რატომ მოხდა ეს ჩემთან? რატომ არ ვიყავი საკმარისად ძლიერი იმისთვის, რომ დამეცვა საკუთარი თავი? რატომ ვენდე იმათ, ვინც არ უნდა მენდო? და ყველაზე საშინელი კითხვა, რომელსაც ლიკა ვერ პასუხობს, არის ის, ხომ არ ვარ მე თვითონ დამნაშავე იმაში, რაც მომხდა? 2011 წელი, 30 წლის შემდეგ იმ დღისა, როდესაც ლიკა საბოლოოდ გაიგო თავისი დამარცხება, ჟურნალისტი, რომელმაც იპოვა ის დოკუმენტი გელაშვილის ხელმოწერით, აქვეყნებს სტატიას საქართველოს ერთ-ერთ უდიდეს გაზეთში, სტატიას, რომლის სათაური არის, როგორ მოიპარეს ლიკა ქავჟარაძის ბინა, საბჭოთა სისტემის ბნელი მხარე. ეს სტატია ხდება სენსაცია, ხდება იმიტომ, რომ ხალხი, რომელიც იცნობდა ლიკას როგორც ლეგენდას, ახლა პირველად ისმენს იმ ამბავს, რომელიც ათწლეულების განმავლობაში იმალებოდა, ისმენს იმ ამბავს, რომ ქართული კინოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სახე, ქალი, რომელიც ნატვის ხეში თამაშობდა და რომელსაც მთელი საქართველო თაყვანს სცემდა, სინამდვილეში იყო მსხვერპლი ორგანიზებული აფერის, რომელიც არ იყო უბრალოდ ერთი ოჯახის ბოროტება, არამედ იყო ნაწილი უფრო დიდი სისტემის, რომელიც საბჭოთა კავშირში საშუალებას აძლევდა ელიტას მოეპარა ქონება იმ ადამიანებისგან, ვინც არ იცნობდა იმ ენას, რომელზეც დაწერილი იყო კანონები. ამ სტატიის გამოქვეყნების შემდეგ ლიკა ქავჟარაძე, ახლა უკვე 90 წლის მოხუცი ქალი, რომელიც ძლივს დადის და რომელსაც მთელი თავისი ძალები დაკარგული აქვს, იღებს მხარდაჭერას იმ ადამიანებისგან, ვინც მანამდე არ იცოდა მისი ამბავი. საქართველოს სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას, რომ ხელახლა განიხილოს ლიკას საქმე, განიხილოს იმ ახალი მტკიცებულებების გათვალისწინებით, რომლებიც ჟურნალისტმა იპოვა. და 2012 წელს, ერთი წლის შემდეგ სტატიის გამოქვეყნების შემდეგ, სასამართლო აცხადებს, რომ ბინა, რომელიც ოფიციალურად იყო გადაწერილი გიორგი ჩიქოვანის სახელზე 1972 წელს, უნდა დაბრუნდეს ლიკა ქავჟარაძეს. უნდა დაბრუნდეს იმ ქალს, რომელმაც გადაიხადა ყველა კოპეიკა ამ ბინის შესაძენად და რომელსაც ღალატი გაუწიეს მის საკუთარმა ოჯახმა. მაგრამ ეს გადაწყვეტილება მოდის ძალიან გვიან იმ ქალისთვის, რომელმაც უკვე გაატარა 30 წელი იმ ბინაში, სადაც ის იყო არა მფლობელი, არამედ მოსარგებლე, 30 წელი, როდესაც ის ყოველდილას იღვიძებდა და იხსენებდა, რომ ყველაფერი, რისთვისაც იბრძოდა, წართმეული იყო. ლიკა ქავჟარაძე, რომელსაც 2012 წელს საბოლოოდ უბრუნდება მისი ბინა, არის ქალი, რომელსაც აღარ აქვს ძალა იმისთვის, რომ იზეიმოს ამ გამარჯვებას, რადგან ის იცის, რომ ეს გამარჯვება მოვიდა ძალიან გვიან იმისთვის, რომ მან ისევ იგრძნოს, რომ მისი სახლი მისია. რას ნიშნავს სამართლიანობა, როდესაც ის მოდის 40 წლის შემდეგ? რას ნიშნავს გამარჯვება, როდესაც შენ აღარ გაქვს ძალა იმისთვის, რომ იცხოვრო იმ სახლში, რომელიც საბოლოოდ შენია? 2017 წელს 86 წლის შემდეგ ლიკა ქავჟარაძის დაბადებისა, ლიკა ტოვებს ამ სამყაროს, ტოვებს მშვიდად, საკუთარ ბინაში, იმ სახლში, რომელიც საბოლოოდ, ბოლო 5 წლის განმავლობაში იყო მისი ოფიციალურად, იყო მისი იურიდიულად, იყო მისი იმ გაგებით, როგორც ის ოცნებობდა 30 წლის წინ. მაგრამ ამ 5 წლის განმავლობაში ლიკა აღარ იყო ის ქალი, რომელიც ოდესღაც ფრენდა სცენაზე, აღარ იყო ის ქალი, რომელიც ოდესღაც ოცნებობდა იმაზე, რომ მისი სახლი იქნება ის ადგილი, სადაც ის მოიწვევს მეგობრებს, სადაც ის გაუმართავს სუფრას, სადაც ის იზეიმებს თავის წარმატებას. ლიკა გახდა ჩრდილი, ჩრდილი იმ ქალისა, ვინც ოდესღაც იყო და როდესაც ის დატოვებს ამ სამყაროს, მის გვერდით არავინ არ იყო, არავინ იმ ოჯახიდან, რომელსაც ის ოდესღაც ენდობოდა, არავინ იმ ადამიანებისგან, რომლებიც ოდესღაც მას დახმარებოდნენ. ლიკას დაკრძალვას ესწრება ბევრი ადამიანი, ესწრება იმ ადამიანებს, რომლებმაც იცოდნენ მისი ამბავი, იცოდნენ მისი ტრაგედია, იცოდნენ ის, რაც ლიკამ გაიარა, მაგრამ არ ესწრებიან გიორგი ჩიქოვანი და მისი ოჯახი, არ ესწრებიან, რადგან მათ იციან, რომ მათი გამოჩენა იქნება სკანდალი, იქნება ის მომენტი, როდესაც საზოგადოება მათ გააკიცხებს იმის გამო, რაც მათ გააკეთეს. მაგრამ სად არიან ახლა ის ადამიანები, რომლებმაც ლიკას ღალატი გასწიეს? სად არის გიორგი ჩიქოვანი, ის ადამიანი, რომელიც ოფიციალურად იყო მფლობელი იმ ბინისა, რომელიც ლიკამ ააშენა? გიორგი ჩიქოვანი დატოვა ამ სამყაროს 2019 წელს, დატოვა მშვიდად 86 წლის ასაკში, თავის საკუთარ სახლში, იმ სახლში, რომელიც მან ააშენა თბილისის მახლობლად და რომლის შესაძენად გამოიყენა ფული, რომელიც, როგორც სასამართლო მტკიცებულებები ვარაუდობენ, მოვიდა არა მხოლოდ მისი საკუთარი შრომიდან, არამედ ასევე იმ აფერებიდან, რომელშიც ის მონაწილეობდა. გიორგი ჩიქოვანის შვილები, თამარ ჩიქოვანი და მისი ძმა, ახლა ცხოვრობენ საქართველოში, მაგრამ არა თბილისში. ისინი გადავიდნენ კახეთში, სადაც ისინი მართავენ მცირე ბიზნესს და სადაც ისინი ცდილობენ, რომ დაივიწყონ იმ ამბავზე, რომელიც მათ ოჯახის სახელს დააკარგვინა. ვლადიმერ გელაშვილი, ის ადამიანი, რომელიც იყო ამ აფერის რეალური კოორდინატორი, დატოვა ამ სამყაროს 2036 წელს, დატოვა მშვიდად 95 წლის ასაკში და მისი გარდაცვალების შესახებ არც ერთი საჯარო განცხადება არ გაკეთებულა, რადგან ის იყო ადამიანი, რომელიც მთელი თავისი სიცოცხლის განმავლობაში რჩებოდა ჩრდილში და რომელიც არასოდეს აღიარებდა საჯაროდ იმ როლს, რომელიც მას ჰქონდა ათობით ადამიანის ქონების მოპარვაში. ისინი ყველა მშვიდად დატოვეს ეს სამყარო, მშვიდად, რადგან მათ არასოდეს აღიარეს საჯაროდ ის, რაც გააკეთეს და რადგან საბჭოთა სისტემა, ის სისტემა, რომელიც მათ საშუალებას აძლევდა აეფერებინათ ადამიანები, აღარ არსებობდა იმ ფორმით, რომელშიც ის ოდესღაც იყო და ახალი საქართველოს სისტემა, რომელიც ცდილობს იყოს სამართლიანი, მოვიდა ძალიან გვიან იმისთვის, რომ ნამდვილი სამართლიანობა აღსრულებულიყო. და აქ არის ის კითხვა, რომელსაც საქართველოს საზოგადოება თავისთვის უსვამს ყოველ ჯერზე, როდესაც ისმენს ლიკა ქავჟარაძის ამბავს. რამდენი ადამიანი ცხოვრობს ამ ქვეყანაში, რომლებმაც დაკარგეს საკუთარი სახლი, საკუთარი ქონება, საკუთარი მომავალი იმის გამო, რომ ენდეს იმათ, ვინც არ უნდა ენდო? რამდენი ადამიანი ცხოვრობს იმ ტკივილით, რომელიც ლიკას ჰქონდა, იმ ტკივილით, რომ ყველაფერი, რისთვისაც იბრძოდე, წართმეული იყო მაშინ, როდესაც შენ ყველაზე მეტად ენდობოდი იმათ, ვინც შენ უახლოესი იყო. მეგობრებო, რას ფიქრობთ ლიკა ქავჟარაძის შესახებ? იყო თუ არა ის მსხვერპლი იმ სისტემის, რომელიც საშუალებას აძლევდა ელიტას მოეპარა ქონება უბრალო ადამიანებისგან, თუ იყო ის თვითონ დამნაშავე იმაში, რომ ენდო იმათ, ვინც არ უნდა ენდო? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, ჩვენთვის მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, ახსოვს თუ არა მას თქვენს ქალაქში, თქვენს ოჯახში, თქვენს მეხსიერებაში. დააჭირეთ ლაიქს, თუ გჯერათ, რომ სიმართლე უნდა ითქვას სიმართლე იმის შესახებ, თუ როგორ იპარება ადამიანების ცხოვრება იმ სისტემებში, რომლებიც ჰპირდებიან დაცვას, მაგრამ რომლებიც სინამდვილეში ტოვებენ მათ უმწეოდ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ მოისმინოთ კიდევ ამბები იმ ადამიანების შესახებ, რომლებმაც ჩვენს თვალწინ შექმნეს ლეგენდა, მაგრამ რომელთა რეალური ცხოვრება იყო უფრო დრამატული, ვიდრე ყველაზე საუკეთესო სცენარი.